საქართველოს დამოუკიდებლობის დღისანვე მიძღვნილი ღონისძიებები თელავში უამინდობის გამო გეგმა ბესმიხედვით ჩატარდა. ღიაცის ქვეშ დაგეგმილმა სანახაობებმა თელავის თეატრის და სხვა დახურულ ადგილებში გადაინაცვლეს. საზოგადოების ყველაზე დიდი ყურადღება თეატრის ფოიეს იმ ნაწილისკენ იყო მიმართული, სადაც სხვადასხვა ტიპის საბრძოლო იარაღები იყო წარმოდგენილი. იარაღების ხელში დაჭერა და მათზე ინფორმაციის მიღება ჯარისკაცების დახმარებით ყველა მსურველს შეეძლო. წვიმის მიუხედავად, ბევრი მნახველი ყავდა თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე წარმოდგენილ საბრძოლო ტექნიკას. სრულიად საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს პირველ რიგში. დღევანდელ დღეს არის ღია კარის დღე, სადაც არის გამოფენილი საარტილერიო დანადგარები, საბრძოლო მანქანები, ინდივიდუალური აღჭურვილობა ჯარისკაცის და მათი შეიარაღება. ყველასთვის მნიშვნელოვანია ეს დღე, იმიტომ რომ სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღეა. და მე მინდა რომ ყველას მიულოცო ეს დღე და უსურო ყველას ყოველივე სიკეთე, წარმატებები და ბედნიერება უსურო, სიხარული კიდევ რაც თავ